muito salva porque esse ano se pediu para o primeiro ministro e o presidente se passou os meus bobos a que te ara o estresse com a nascida a descobrir os garret ara os cops sair no tarde os cada tana não tem nem metro de se que neva pepe da prova de se que neva político rei da constituição crises hello nurad gamos vai lá სახელმწიფოს უმაღლესი თანამდებობის პირების მხრიდან. ამიტომ, როგორადაც შეიყვანეს ქვეყანა ამ კრიზისში, კეთილინები უნდა ისე გამოიყვანონ. ვინ დათმობს, რაზე შეთანხმდებიან, ამას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს. აქ ახლა ვინ გამოვა გამარჯვებული ამ, როგორც ვთქვათ, შეჯიდებიდან. ამას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ თუ აქ რომელიმე მხარემ გამარჯვებას დია, ასეთ შემთხვევაში ქვეყანა დამარცხდება. დამარცხდება მთლიანად პოლიტიკური სპექტრი, კონსტიტუციური პროცესი და საარჩევნო პროცესი ამ ქვეყანაში. ამიტომაც მე ვიტყოდი გამარჯვებული გამოვა ის, ვინც პირველი წავა კომპრომისზე. ეს არის ზუსტად ის საკითხი, სადაც პირადი ინტერესები გამარჯვებული გამოვა თუ უკან დახევა მოუწევს. ყველაზე ნაკლებად არის მნიშვნელოვანი. ეს არის თავის მეთაურს და პრეზიდენტ შორის ურთიერთობის ის ფაზა, როცა შეუძლებელია ვისაუბროთ პირადი ინტერესების პრევალირებაზე სახელმწიფო ინტერესებზე. კიდევ ერთხელ, ეს არის მათი ორივეს პასუხისმგებლობა და ვალდებულები არიან ქვეყანა გამოიყვანონ პოლიტიკური კრიზისიდან. და ამ შემთხვევაში ის, ვინც დათმობს, ის უფრო მეტად ემსახურება სახელმწიფო ინტერესს, ვიდრე ის, ვინც საკუთარი ინტერესები და გამომდინარე, მაინც და მაინც საკუთარი პოზიციის, ვთქვათ, საკუთარ პოზიციას დაჟინებით შეეცდება, რომ საკუთარი პოზიცია გაიტაროს. ეს პოზიცია, კიდევ ერთხელ ვამბობ, არის პირდაპირ ქვეყნის პოლიტიკურ საარჩევნო და კონსტიტუციურ კრიზისში შეყვანა. ამ არჩევნების თარიღის 6 თვით ადრე გამოცხადება, რა შეიძლება იყოს ამის პოზიტივი და რა შეიძლება იყოს ნეგატივი და თქვენ გიჩნდება თუ არა კითხვები იგივე სახელმწიფო რესურსების გამოყენებასთან დაკავშირებით, რადგანაც თუნდაც ის სამი მინისტრი, რომელიც დღეს მთავრობაშია და პოლიტიკური სუბიექტები უკვე აღიარებენ, რომ ისინი გადასულები არიან საარჩევნო რეჟიმზე. Თუნდაც ის, რომ დეპუტატები, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში უნდა მონაწილეობდნენ გარკვეულ პოლიტიკურ პროცესებში, ქორომის პრობლემა დგება და ასე შემდეგ. დგება თუ არა ეს წესრიგში ეს? საარჩევნო თარიღის ნაადრევად გამოცხადება პირდაპირ კავშირში არ არის იმასთან, რაც ხდება დღეს კოალიციაში. სრულიად სხვა თემაა და გეთანხმებით ის, რომ უკვე ყოფილ კოალიციაში შემავალი სუბიექტები, ვინცაც დღეს მთავრობაში ყავს წარმომადგენლობა, იყენებენ სახელმწიფო რესურსს. აქ საუბარი არ არის მხოლოდ პარტია ქართულ ოცნებაზე, საუბარია ასეთივე წარმატებით რესპუბლიკელებზე. იმიტომ რომ ყველა მინისტრი, მიუხედავად თავისი პარტიული წარმოშობისა, ყველა მინისტრს აქვს დღეს საშუალება გამოიყენოს სახელმწიფო რესურსი ირიბად საარჩევნო კამპანიისთვის. საუბარია იმაზე, რომ ამა თუ იმ სამინისტრომ დაგეგმოს ესა თუ ის აქცია, რომელიც ირიბად თუ პირდაპირ მოემსახურება ამ სამინისტროს პირველ პირს და ამ შემთხვევაში მოემსახურება ამ პირის წარმდგენ პარტიას. ასე რომ დღეს ხელისუფლებაში, მთავრობაში ყოფნა რესპუბლიკელებისთვის არანაკლებ უნგებია და სასარგებლოა, ვიდრე ქართული ოცნებისთვის და მათი მშვიდობიანი განქორწინების ერთ-ერთი საფუძველი შეიძლება ესეც იყოს. ეს არის, როგორც ჩანს, გარიგების ერთ-ერთი თემა, რომ რესპუბლიკელებმა მინისტრებმა ქართული ოცნების მინისტრების კვალდაკვალ გამოიყენონ სახელმწიფო რესურსი წინასაარჩევნო კამპანიისას. მანამ, სანამ, ბუნებრივია, წინასაარჩევნო კამპანია ოფიციალურად ჩაირთვება. მთავარი პრობლემა, რაც მოდის დღეს ხელისუფლებიდან, არის ის, რომ მას არ სურს წინასაარჩევნო კამპანიის თარიღის დაწყება, წინასაარჩევნო კამპანიის ოფიციალურად დაწყება, მაგალითად იგივე მაისში, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ასეთ შემთხვევაში მას შეიზღუდება სახელმწიფო რესურსები, საბიუჯეტო რესურსების ირიბად საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობის გამოყენების უფლება. დღეს მათ რაც არ უნდა გააკეთონ, ეს საარჩევნო კამპანია დაარიცხლებათ და შეუძლიათ, რომ ბიუჯეტის ფული უხვად ხარჯონ რეალურად საარჩევნო კამპანიაზე, მაგრამ ეს ფორმალურად საარჩევნო კამპანია არ უწოდონ. ხვალ ნებისმიერი მათი ქმედება ჩაჯდება საარჩევნო კოდექსით გათვალისწინებულ ჩარჩოებში და ბიუჯეტიდან კაპიტალს ვერ დახარჯავენ
tu ești nesera are o gansă scurită, chatul. Dobro, am zălit contract, cătrat gă controlul, thar arciunul codex. Ai esarit zile, thar de zile, atom nu da chiar lisucle, pasra chainsle, ba arciunul pe tine a fost gătit, e oficial burga muncătă bistarii. Da, atom azi lisucle, stau fiți că opoziția partea, pșrom adre chai, tot oficial burat. Să arciunul campanii strâng, mi dobro. Așa ce am trecut, și să arte chiaris o dăsădem cu organizație, să arte pro. Medi, bergeti, mișcarea va controla, să vedem cât o să așteptăm să amartile privat, tu ara să amartile privat, chiarjus acte. Parieri este mazăt sunt câte fot, ca să facă o repartie, romuta să facă un derivat, tot vor să derivalele gata, când am făcut și acest lucru. Tu ai logo picot, politicuri subiecte, romuta bisericii să alăm în cerințe, alăm că mirebi. Parieri este problema, e cineva ce a dat? Cartulii, coaliția cartulii, oțnebidean, gamo-opie, politicuri, subiecte, scoile la setneva, pare că scade la fost problema, dar da, ușor, partea cartulii oțnebise. Nat, mati, nacili, s-a arătat, verzii oțnebebe, neoahovne barieri, barieri, tan, sunt cu atât, șeci de mii, tu șeci de mii, șeci de mii, șeci de mii, șeci de mii, partea asta era un forum, s-a atunțat, mati, tu s-a cei de mii, s-a uzlevele, am țana gaftes. Carda cartul nu ține bise. Carda cartul nu ține bise. Partea cartul nu ține bise. Dar asta e cu toate opozițiile care ține bază în romanți, ma da, nu se înțelege de partea lui Cucu Pistele, ma fi cruptoare, este de când ține bașe treba. Cerer tirom cauci de batang gaerte nebișet genea, văd tau ce o tichine în romez gaerte neba, șed gebatuara, șed exezara, isa heba, nu te-am romim de nat, tabali, am ati șanse pe care la fel barier, care la fel chiar am imuahlod în barier, gaerte nebișet, nu te-am romim de șanse pe arca izudeva, vezi, am dat. Acum am gaun din are, Aliertia Gartene mi s-a adresat cu fedeau, dar mi-au recepti un gaierti andnen, rogoruna gaie, on ne vreți o de bucam sfâl si ași adghile, pico, am tot mes gaierti andnebat, mat zalin gaugir de bat. Nimic merge în toașe, sunt gaule în salte, salte, iar ce un am zătu erti anat, mat mier, pala mi se șerță o șansi, dar nu uite, da, da, bali. Tkoni organizația, în general, reporti cu rațiunea, care ne gata, voi, tkoni fondi. Rasgă din asta, atunci când am găsit, am dat apte când s-a scurit politicul, statusul, când s-a scurit, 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 când s-a Pondebis gansfala bitho, ara, opisebis gansna, ama opisebis gansna, și ce o arabă e, mitorul, da, ghisa heleb, zalebi, s-a zbat de o organizație, s-a arătat într-o organizație, s-a arătat și o inzițele mi-a adrecolat, opisebis gansna, de vechi, e un lipsi. Ingeo s-a muhenia, ce nu e, kneba, e stoa, halda, zdai, ruste, asociația, tu, ara, e tisfa, nu mi-e dragilebat. Sunt opisebis gansna și arape, ce o arare, sunt kithobi, va deba, imi este dacă aș fi rupt, rahatul, putea putea să intenseze urât, nu s-a plâns. La pascu are zalen marte, eu doar ce ne declarere pe miza neare, s-a făcut o los, la anul tarabis, ahal hietuis, da, ahal concepție, vis da deba. Acum de aici, de voda, rulut se sit, filisi, da, da, cabinete, da, da, sunt toate grețul de bule elitarului, hietuis, și amușarova, imaze, rogor, unda, ițhobros, ucătesat, da, ușor, Ahmetel Magrelihma, Ahmet Shian, Chorut Ulma, Sama Greluși. Chuen, Gansfabul, Midgoma, Ulicieta, Smidgoma, Aristora, Tisum, Chavide, Tatkinze, da, Atkinze, da, Ulicot, probleme. Da, Matka, nu avem o ismino, da, probleme, bizgada, ce este prioritatea, bide, gzebi. Esi Kneba, Olaze, Mișnovani, Rad, Chuen, Schedos, da, Edeba, Sapuzul, da, Amitli, Aix, ne-am pus, da, deci Chuen, da, și Rebuli, vizite, vira, Aix. Esi Mișnovani, Mișnovani, politicul organizației. Organizația ta, ce-l nebiși, mi-e hrăt fonații de-a fost. Tu să ce-l arăi, este adică o de-a fost rai dau să-l faci. Am etapă zăi, ce-l vart, fundi, anu s-a zbătăt vreo organizație, sfoa arțe, arăne, gata, ce-o trebuie, arganihileba, tu rai, mă, ce-l leba, ikneba, piroli, tkenga, igit. Ez arăi, kneba, iset, ce-l leba, romis,
Ceri sarici sara, în arciune pe ecstoi și icneva tuturor mentoi și cavul din area politicului crizisi, dar da, amitom ce era, arsenul politicul subiecte psa, zime, țacme, da. Chide mi-a spus grunde, am și întoarce în curță, rigiti mucala, că nu s-a stabil uroba unda cu evana și da. Usaptoebis da konstitucija da unda rom procesi konstitucionalni čarčovebiden ar gavides da sheikres politikuri krizisi am shemtkhovashi mouzodeba urive gadaqotilebis mimve pirs rom sakutar ambitsiaze maghla da aqenon sakhmetsipos da sazogadoebis interese ori kitva sheideba dagisha mosakhleoba sashekhvedis dros ai ra gamoiqeta ყველაზე მეტად რა პრობლემები აქვს და მეორე შეკითხვა ახსენეს თვალთვალი და ხელის შეშლა მოსახლეობასა შეხედებით ეს არის ამ ხო, ну პრობლემები ახალს ვერაფერს ვიტყვი, ეს არის უმუშევრობა, ინფლაცია, ფასების მატება, გადასახადების მატება, განსაკუთრებით გაზზე, ელექტროენერგიაზე და წამლებზე. ერთი პრობლემა, რაც აქამდე ასე მკვეთრად ჩანდა, ეს არის ის, რომ საზოგადოება გრძნობს მიტოვებულად თავს. Ფუნქციოთ, აი ერთგვარად ესეთი რამ არცერთი წინა ხელისუფლების დროს არ შეინიშნებოდა. Ადამიანებმა დაკარგეს ფუნქცია. Ანუ ადამიანად ყოფნის ერთ-ერთი შეხვედრის დროს ერთმა ქალბატონმა თქვა, რომ აი ადამიანად ყოფნის ფუნქცია დაუკარგეთო და რაში გამოიხატება ეს იმაში, რომ ის აღარ მონაწილეობს პროცესებში. Აი მაგალითად ნაციონალური მოძრაობის დროს საზოგადოების ნაწილი მონაწილეობდა როგორც მათ ეგონათ აღმშენებლობის პროცესში. Მეორე ნაწილი ასევე არანაკლებ აქტიურად მონაწილეობდა სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში. Მაგრამ ერთ ნაწილსაც და მეორე ნაწილსაც ფუნქცია ჰქონდა. Ის გრძნობდა, რომ ან აშენებდა რაღაცას, ან ტირანიას ებრძოდა. ორივეს ფუნქცია ჰქონდა. Დღეს ფუნქცია აღარ აქვს საზოგადოებას და აქ ისე ვიქმნებიან ხელისუფლების კომუნიკაციის ხელისუფლებისგან ვერ გრძნობენ ისინი, რომ მათ საზოგადოების თანამონაწილეობა სჭირდებათ. აქედან გამომდინარე ვიღებთ იმ დაბალ პროცენტს, რომელიც თავშილად არ სიამოვნებს ხელისუფლებას, მაგრამ რომელიც აბსოლუტურად შეესაბამება რეალობას და იმისათვის, რომ ეს პროცენტები არ შეესაბამებოდეს რეალობას, ამისთვის არავინ არაფერს აკეთებს. Გარდა უშუალო პრემიერისა, რომელიც დღეს ჰაერივით ჭირდება პარტია ქართულ ოცნებას საკუთარი იმიჯის გამოსასწორებლად. Რაც შეეხება ხელის შეშლას, ხო, ეს არის ძალიან საინტერესო რამ, იმიტომ რომ ეს რომ ყოფილიყო ერთ ან ორ რაიონში, ვიფიქრებდით, რომ ადგილობრივი ხელისუფლების ინიციატივა იყო. Da, ასეთი უადგილო და უაზრო ინიციატივების პატრონები არაერთი ყავს ქართულ ოცნებას რაიონებში. Მაგრამ ამან მიიღო სისტემური ხასიათი. Თუმცა აქვე მინდა ხაზე გავუსვა, რომ ყველა შემთხვევაში არის საუბარი ყარაჯალაზე, ახმეტაზე, ახალქალაქზე, ტყიბულზე და ლენტეხზე, სხვადასხვა ხელისშეშლის ფაქტები და ამას კიდევ ერთხელ დაგესახელებთ. Ამ და ასევე აჭარაზე, ქობულეთსა და ბათუმზე. Ამ შვიდი შემთხვევიდან ექვსში ინიციატივის გამომჩენები, ასე ვთქვათ, ხელის შემშლელები იყვნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. Მხოლოდ ერთ შემთხვევაში ახალქალაქში ჩვენს თანამშრომლებს შეხვედრისას დაზდევდა ოთხი მანქანა და ღია დაწარმოებდნენ ვიდეო გადაღებას ჩვენი შეხვედრების. Და ამაში მონაწილეობდა ახალქალაქის მაჟორიტარი დეპუტატი, საქართველოს პარლამენტში მაჟორიტარი დეპუტატის შვილი პირდაპირ მარტივად შეიძლება ახალქალაქის მაჟორიტარი დეპუტატის შვილი, რომელიც ასევე ადგილობრივი ძალოვანი მოწყობის თანამშრომელია. ყველა სხვა შემთხვევაში აქტიურად მონაწილე პროცესებში აქტიურად ჩართული იყვნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. არაჯალაში და არაჯალაში, ახმეტასა და ტყიბულში საუბარია იმაზე, რომ სხვადასხვა მეთოდებით ცდილობდნენ მოსახლეობა არ მოსულიყო ჩვენთან შეხვედრაზე. ტყიბულში საბუჯეტო ორგანიზაციის თანამშრომლები გააქტიურეს.
რაც შეეხება ლენტეხს, ლენტეხში ადგილობრივ ხელისუფლებამ მაიძულა მათივე თანამშრომელი, რომ ჩვენთვის არ დაეთმო ოფისი. ახალქალაქზე უკვე მოგახსენებ, რაც შეეხება ქობულეთსა და ბათუმს, აქ საერთოდ კომიკური სიტუაციაა. ჩვენი სპორტის მიმართულების ხელმძღვანელი ლაშა დვალიშვილი ჩავიდა დასავლეთ საქართველოს რაიონებში ადგილზე არსებული პრობლემების შესასწავლად და ჩვენი ახალი ხედვის შესათავაზებლად, რომელიც მოიცავს ერთობლივად სპორტს, განათლებას და დასაქმებას და ამის პრეზენტაციაც ახლო მომავალში იქნება თავად ლაშას მიერ. ქობულეთსა და ბათუმში ადგილობრივმა ხელისუფლებამ აუკრძალა საბუჯეტო ორგანიზაციაში დასაქმებულ ადამიანებს ამ შეხვედრაზე მოსვლა. ასე რომ არავის ეკუნოს, რომ ეს ფაქტები ხელისუფლების წისქვილზე ასხამს წყალს. იმიტომ რომ მიუხედავად აკრძალვებისა, ეს რაც უფრო მეტი იქნება ზეწოლა მოსახლეობაზე, მით უფრო მეტი იქნება აგრესია მოსახლეობის მხრიდან. და დღეს ხელისუფლებას თუ რამე აწყობს ყველაზე მეტად მიძინებული ამორჩეველი, რომელსაც ვერაფრით ვერ გამოიყვანს საარჩევნო უბნებთან. თუ ამ ადამიანებმა ისევის თაშიშროება იგრძნეს, რაც ნაციონალების დროს თავისუფლების შეზღუდვა, გამოხატვის შეზღუდვა, რასაც მერე უკვე სხვა ტიპის ზეწოლები მოხვდა, ესენი აუცილებლად გამოვიდნენ საარჩევნო უბნებში. და ყველა არჩევნები, ყველა გამოკვლევა ადასტურებს, რაც უფრო მეტი ამორჩეველი მოვა საარჩევნო უბნებზე, მით უფრო ნაკლები იქნება უშუალოდ ქართული ოცნების პროცენტი. ამიტომაც ლოგიკურად ხელისუფლების არაფრით არ უნდა აწყობდეს ეხლა საზოგადოებასთან დაპირისპირებაში შესვლა. ნახოთ, რამდენად გაიაზრებს და გაიზიარებს ხელისუფლება ჩვენ სამშეხედულებას, თუ გააგრძელებს. მე წარმოვიდგენი რა მოხდება საარჩევნო წინასაარჩევნო პროცესში, როცა აქტიურად ჩაერთვებიან პოლიტიკური პარტიები წინასაარჩევნო კამპანიაში. მაშინ როგორ დაპირისპირების ასე ვთქვათ, ქარიშხალი წამოვა. თუმცა აქაც ალბათ დიფერენცირება იქნება პარტიების, ვინც თავისთავად ისეც არაფერს წარმოადგენს, იმაზე ხელისუფლება ხელსაც არ გაისვრის. მაგრამ ეს არის ყარაჯალა და ყარაჯალა, ახმეტა, ლენტეხი, ტყიბული, ახალქალაქი, ქობულეთი და ბათუმი. ანუ ამასთან ერთგვარი ზეწოლის სახე არ შეიძლება, ესე იგი, ხო? ყარაჯალაში იქ ჩვენი აზერბაიჯანელი მოქალაქეები ცხოვრობენ და ადგილობრივმა ხელისუფლებამ სატრანსპორტო საშუალებების ბლოკირება მოახდინა, რომ არ წამოსულიყვნენ ახმეტაში შეხვედრაზე. ახმეტაში ასევე ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან ჰქონდა ხელშეშლას ადგილი. ტყიბულში, როგორც მოგახსენეთ, საბუჯეტო ორგანიზაციების თანამშრომლები გააფრთხილეს, რომ არ მოსულიყვნენ. იგივე შემთხვევას ჰქონდა ადგილი ქობულეთსა და ბათუმში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კონკრეტულ თემაზე იყო საუბარი, ბავშვთა სპორტის პრობლემები და ზოგადად ამ მიმართულებით არსებული საკითხები ქობულეთსა და ბათუმში და ახალქალაქში, როგორც გითხარით, ადგილობრივ სამოქალაქო აქტივისტებს ხვდებოდნენ. ორი ჩვენ თანამშრომელი იყო ჩასული და მათ გადაადგილება სამივე რაიონში დაყვებოდა ოთხი მანქანა და პირდაპირ ვიდეო გადაღებას ახორციელებდა პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატის ოჯახის წევრი.